სახელებს რატომ ვარქმევთ? რას იტყვი? მეგობრებო, შემდეგი საკითხი დანრიგში არის ხმები. გვინდა ვიცოდეთ როგორ ჟღერს BTS-ი. არის რაიმე ფრაზები ან სიტყვები, ან უცნაური ხმები, რომელსაც ისინი გამოსცემენ. როცა ბედნიერები არიან ან ერთად ყოფნის დროს. რას ფიქრობთ? 자, 각자 뭐 있나요? ის, რასაც მანგი და არჯეი ხშირად იტყვიან. ეს მათი საუბრის მანერა უნდა იყოს. 아니. 아니 RJ가 რატომ უნდა თქვას არჯეიმ ასე? მოულოდნელად მაჯებს იკეცავს და 야 씨. 아니. შუქი ასე ივლის. ის ძალიან პატარაა და ამიტომ მე მინდა არჯეიმ ასე გააკეთოს. 줬으면 좋겠어. მე მინდა რომ ქოიას ყველგან ეძინებოდეს. 망이는 차라리 არ ფიქრობ, რომ მანგიმ არ უნდა ილაპარაკოს? შენი პიროვნების გათვალისწინებით არა. მანგი ხალხში შენს ასოციაციას იწვევს, მაგრამ მანგის სიტყვების გარეშე ამაში აზრს ვერ ვხედავ, მართალია. როცა მანგი ბოლოში ზის ავტობუსში, ასეთი ხმა უნდა იყოს. რა ვრჩიო? როცა მანგი ჯდება, ასეთ ხმას გამოსცემს. მე არ მინდა რომ მანგმა ილაპარაკოს. 아니 옛날 მანგი მისტიურია. ამ ტიპმა ხმოვანი ეფექტები უნდა გამოსცეს. გეთანხმები? ის ხმები შეცვლის სიტყვებს. მაშინაც კი როცა ჭამს. მანგი მაგარი ტიპივით უნდა მოიქცეს და ეს მისი ნიღაბი აძლიერებს მისთვის შეფასებას. მართალია. ეს ტიპი ცოტა მისტიურია. სიარულის დროს. 갑자기 걷다가 뭐 갑자기 이런 식으로 막 მოულოდნელად, როცა არავინ უყურებს, ის ასე აკეთებს. 막 이거 하고 오는 거 있잖아. 그렇게. 어디 사는지. სად ცხოვრობენ? საიდან მოდივართ? 어디에서 왔는지. დორმში. 숙소 가자 숙소. დორმში, სახურავზე. როგორც ჩვენ ვცხოვრობდით მეორე სართულზე ძველ სახლში. აა, გული მეტკინა. ეს ადგილი თათამ იშოვა, ხო? რადგან თათა არის, ვინც ყველა ერთად შეკრიბა. 어쨌든 얘가 다 데리고 왔으니까. 예. 근데 약간 აქ რაღაც დეტალის დამატება მინდა. 그건 있으면 좋겠어. 서울 집까지. რადგან სახლები სეულში ძვირია, ისინი იქირავებენ სახლს. ამ ბოლო დროს ქირის მაგივრად ხალხი დეპოზიტს იღებს. მოდი ასე ვქნათ. მაგრამ გადასახადი ზედმეტი იყო, მართალია, ძალიან რეალურია. ისინი იხდიდნენ 30,000 დოლარს დეპოზიტს. 사는 거예요. მოდი მათ სახლსაც დავარქვათ სახელი. სახელი, როგორც 빅 ჰიტი, კომპანიის Entertainment და დორმის კომბინაცია უნდა იყოს. 뭐 모든 걸 다. რას იტყვით ბეის 캠პზე? წარწერა აქ. ზედმეტად დიდი სიჩუმე იყო. ვერც კი ამოვისუნთქე. გული მეტკინა. ეს მტანჯველი სიჩუმე. ეს მოულოდნელი იყო. სულ თქმა უნდა შევიკავო. ეს მართლა ძალიან გრძელი სიჩუმე იყო. მოდი იყოს ბეის 캠პ. 아무튼 이제 그 მოკლედ ბეის 캠პს ყველაფერი უნდა ქონდეს. რაც უნდა იყოს ის დორმ კომპანიაა. მართალია, იქ უნდა იყოს სავარჯიშო ოთახები, სტუდიები, ბაღი 정원도 있고, 예. და ბოქსის რინგი. 복싱실도 있고. არჯეი ატარებს განსხვავებულ ტანსაცმელს. მას უყვარს ორი განსხვავებული სტილის არჩევა. შეწყვიტეთ არჯეის ჩემთან შედარება. რას იტყვით მის სხვა მხარეებზე? თუ გადაატრიალებთ ის შავი ფერის ალფა იქნება. მგონი უკეთესადაც შეგიძლია.